მოგესალმებით, მე ვარ ტექნოლოგიების ექსპერტი შოთა ჩაჩუა. ჩემს ვიდეოში მინდა გესაუბროთ Microsoft-ის ერთ-ერთი პროგრამის შესახებ, რომელსაც ჰქვია Microsoft Forms. Forms-ის გამოყენებით შესაძლებელია შევქმნათ გამოკითხვა, ტესტი. პროგრამას აგრეთვე აქვს შესაძლებლობა მოახდინოს ტესტირების შედეგების დათვლა და მონაცემთა ანალიზი. იმისთვის, რომ განვიხილოთ პროგრამის შესაძლებლობები და მისი ფუნქციები, აუცილებელია პირველ რიგში გქონდეს Microsoft-ის Elpox-ის ანგარიში და ვიყოთ მასში შესული. როგორც ხედავთ, მე ეს პროცედურა უკვე შესრულებული მაქვს. Microsoft-ის ფოსტაზე შესვლის შემდეგ შევიდეთ Office 365 მენიუში და ავირჩიოთ Forms-ის ღილაკი. Forms-ის პანჯარაში შეგვიძლია ავირჩიოთ ორი ვარიანტიდან ერთ-ერთი. პირველი, თუ გვინდა რომ გავაკეთოთ მხოლოდ გამოკითხვის ფორმა, მაშინ ავირჩევთ New Form, ხოლო ტესტის გასაკეთებლად ბრძანება New Quiz. ამ ვიდეოში მე გესაუბრებით ახალი ტესტის შექმნაზე, ამიტომ ავირჩიოთ ბრძანება New Quiz. პირველ რიგში ტესტის დავარქვათ სახელი. ამისთვის დავაწყაროთ მაუსის სათაურის ვერში და ჩავწეროთ მაგალითად ტესტი ისტორიაში. შემდეგ აღწერის ველში შეგვიძლია გავაკეთოთ ტესტის მოკლე დახასიათება, მაგალითად მე-5 კლასი. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ ტესტის კითხვების შექმნის პროცესზე. პირველი კითხვის დასამატებლად დავაჭიროთ add new და ავირჩიოთ რა ტიპის კითხვა გვინდა ჩვენ ტესტისთვის. დავიწყოთ პირველი ვარიანტიდან, ეს არის choice. კითხვის ეს ტიპი საშუალებას გვაძლევს შექმნათ არჩევით პასუხიანი ტესტი. დავამატოთ სავარაუდო ვარიანტები და მოვნიშნოთ სწორი პასუხი. ამისთვის დავაჭიროთ choice. შემდეგ ჩავწეროთ კითხვა და სავარაუდო პასუხები. მაგალითად, კითხვა: ვინ იყო გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე? პირველი ვარიანტი: ბაგრატ მესამე. მეორე ვარიანტი: გიორგი პირველი. აქვე შეგვიძლია დავამატოთ კი პასუხი. სამე ვარიანტი: დავით მეოთხე. და მომნიშნოთ სწორი პასუხი. Correct answer საშუალებით. ასევე ტესტ შეგვიძლია მივანიჭოთ ქულა. კლავ დავაჭიროთ add news და ავირჩიოთ მეორე ტიპი, ტექსტი. ეს ტესტი მხოლოდ კითხვას აჭიროებს. პასუხი კი მოსწავლემ უნდა ჩაწეროს. ანუ ეს ეგრეთ წოდებული ღია კითხვა. მაგალითად, დავსვათ შეკითხვა, რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა ბაგრატ მესამე. ეს არის ძირითადი ვარიანტები, თუმცა ფორმს აქვს სხვა დამატებითი შესაძლებლობები. მაგალითად, როგორიცაა რეიტინგული შეკითხვა, თარიღი და ასე შემდეგ. ტესტის შექმნის შემდეგ საჭიროა შევარჩიოთ ფორმის შესაბამისი თემა. ამისათვის შევიდეთ theme მენიუში და ავირჩიოთ სასურველი ფერი, მაგალითად ეს. ტესტის შესაბამისი პასუხები მდებარეობს response გამყოფილებაში, სადაც ჩანს თუ რამდენმა ადამიანმა გასცა ტესტ პასუხი, საშუალო დრო, თითოეული ტესტის ქულებრივი მონაცემები და ასე შემდეგ. ამჯერად ამ გამყოფილებაში მხოლოდ ნულები ჩანს, რადგანაც ტესტი ჯერ არავის შეუსია. Forms-ის ბოლო და მთავარი მოქმედება მისი გაზიარება, ანუ share ფუნქცია. გაზიარებისთვის შევიდეთ share მენიუში
აქ შეგვიძლია ფორმსის ბმულის კოპირება კოპი ბრძანებით, თუმცა იმისთვის რომ ფორმსის ტესტის ბმულის გახსნა ყველამ შეძლოს, საჭიროა ავირჩიოთ მენიუ Anyone with the link can respond. და ამის შემდეგ დავაკოპიროთ ბმული. შეგვიძლია QR კოდის გადმოწერა და ბმულის მეილზე გაზიარებაც შესაბამისი ღილაკით. ამით დავასრულე მოკლე ვიდეო ფორმსის შესახებ. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს.